დაგი ბრონდიცური ფასოთელი მაყურებლებო, გრძელდება გადაცემაში ოთხე ქუთაისში. აღნიშნა რომ შემოგიერთდებოდით სტუმრებთან ერთად, მაგრამ ცხოვრება იცით რომ მოულოდნელობებით არის აღსავსე, ასე რომ სტუმართან ერთად დაგი ბრონდით. მოგაც დღეს გადაცემის სტუმარი გახავთ ზაალ ხონალიძე, რომელსაც მივესალმები აქვემ შუოთხე მშვიდობისა ზაალ. ოთხე მშვიდობის. მოხარული ვარ რომ ჩვენთან ერთად ხარ ყოველფრის მიუხედავად. ასე რომ მოდით ტრადიციებს არ უღალატოთ, ხო? ვაჯამებთ ხოლმე კვირას და მოდი შევაჯამოთ დღესაც. კვირასთან დაკავშირებით თუ გუშინდელ დღეს არ ჩავთვლით, ნორმალურად მიდიოდა ყველაფერი, მაგრამ იმდენად მძიმე იყო გუშინდელი დღე. ალბათ ის ყველაფერი რაც იქამდე მოხდა, გააუფერულა და ალბათ დიდი ხნის განმავლობაში არ დაგვავიწყდება იმ ადამიანების დასესხლიანებული სახეები, ვინც გუში გახდა ტყუების მსხვერპლი და მეტად მძიმე იყო ეს როგორც ჩვენთვის, მithumetes მათთვის, ვინც ამ ტყუების ქარცეცხლში მოექცა. ზაალ 21 საუკუნეა, მოდი მითხარი საქართველო 21 საუკუნის გამოწვევებს საზოგადოდ იმ კრიტერიუმებს, რაც უსაფრთხო ქვეყანას უნდა კონდეს, რამდენად აკმაყოფილებს და ზოგადად ჩვენ რამდენად გრძნობს ჩვენს ქვეყანაში თავს დაცულად. პირველ რიგში ჩემი უპირველესი მოთხოვნა არის, რომ ქართველებმა და ზოგადად არც ერთი ერის წარმომადგენლებმა ერთმანეთი არ უნდა დახოცონ. მიუხედავად იმისა, რა სიტუაციაც არ უნდა შეიქმნას. და ისეთ სიტუაციებში არ უნდა დავძაბოთ ისე სიტუაცია, რომ ახალგაზრდებმა თუნდაც არა ახალგაზრდებმა ერთმანეთისადმი გაიწიონ და ტყუებით და ხელკეტებით დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. ყველამ უნდა ეცადოს, რომ მსგავსი რამ არ მოხდეს და 21 საუკუნის გამოწვევა ჩემის აზრით არის ტექნოლოგიური პროგრესი, განვითარება, განათლების სიღრმის გაზრდა. დაამდენად ვიბავთ ჩვენ ხარს. ფეხამდე ძეწევი გუშინდელმა დღემ კიდე ერთხელ ცხადყო, რომ ძალიან დიდი მუშაობა გვჭირდება საკუთარ თავზე. ძალიან დიდი მუშაობა გვჭირდება საკუთარ თავზე. და ადამიანებმა უნდა გამოძებნონ ძალა, რათა ერთად იღვაწონ იმის უსა ქვეყანა ნორმალურად განვითარდეს და 21 საუკუნის ყველაზე წინ წასულ ქვეყნებს ვერ ავუბანთ. მხარს რაღაც დონეზე უნდა ვეცადოთ, რომ არ ჩამოვრჩეთ მაინც, ან ბოლოს გავეკიდოთ მაინც ნელი ნაბიჯით. დღეს პარასკევია, კინოს დღე გვაქვს, ხო? ფილმი რომელიც თქვენ შეარჩიეთ და მას Underground-ი ეწოდება. ფიქრობ, კარგი, საკმაოდ კარგი ინტუიცია გაქვს, ხო, რაღაც. წინასწარ განჭვრიტე, ხო, რაღაცნაირად და საქართველოს რამდენად არის ამ შემთხვევაში მიწისქვეშეთში, როგორ ფიქრობ? ეს ფილმი, როდესაც შევარჩიე დაახლოებით ერთი კვირის წინ, ვერ წარმოვიდგენი თუ მსგავსი რამ მოხდებოდა გუშინდელ დღეს და სიმბოლურად ალბათ რაც ამ ფილმში ხდება, რა დაუნდობელი ბრძოლაც არის და შეიძლება ძმებმა და ერთად გაზრდილმა ადამიანებმა ერთმანეთი დახოცონ და შემთხვევით თუ ნებსით უნებლიეთ ეს მოხდეს, რაღაც დონეზე დაემთხვა ჩვენს დღევანდელ რეალობას. თუ არის საქართველოს მიწის ქვეშეთში, უნდა გამოვიდეს იქედან აუცილებლად. ჯერ მენტალურად უნდა გამოვიდეთ მიწის ქვეშეთიდან და მენტალურად გამოსვლის შემდეგ უნდა გამოვიდეთ ფიზიკურადაც და ტექნოლოგიურადაც და ყველანაირად ზოგადად. და ამისთვის ფიქრობ, რომ ის ახალგაზრდები უნდა იღწოდნენ განსაკუთრებულად, ვინც აი გუშინ იბრძოდნენ იქ და საკუთარი სისხლი დაიღვარა ფაქტიურად იქ და ფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა მთავრობა იქნება ეს თუ რიგითი ადამიანი უნდა მოუხმოს საკუთარ თავს და უნდა გამოფხიზლდნენ და უნდა რეალობას დაუბრუნდნენ. ზაალ, რატოში არჩიე ფილმი, მოდი მითხარი. აი რატო მაინც და მაინც ეს ფილმი, როდესაც გასულ პარასკევს ეთერის შემდგომ საუბრობდით, რომ დრო იყო განმოხტვის და რაიმე მხიარულ ნოტაზე გადავსულიყავით. ამ ფილმის ძირითადი აზრი არის ტრაგიკომიკური. ფილმი, რომელიც შეიძლება იყოს მხოლოდ კომედია. ფიქრობ, ძირითად ასპექტებს ნაკლებად შეიძლება მოიცავდეს რაღაც სიღრმისეულ თემებს, თუმცა ასეც ვერ ვიტყვი, მაგრამ ძირითადად ასე ხდება ხოლმე და ის სიმსუბუქე, რაც კომედიას ახლავს, თან ფიქრობ ჩვენი რუბრიკიდან მაქსიმალურად უნდა
გამოვდევნოთ, მაგრამ როდესაც ტრაგიკომედიას ეხება და სიტუაცია წარმოჩენილია როგორც კომედიურად, ისევე ტრაგიკული თვალსაზრისით და ამ ტრაგიკომედიაში დიდი აზრიდევს ვფიქრობ, რომ ამის გარეშე ვერ გავალთ, ტრაგედიის გარეშე კომედიაში ვერ გადავალთ და ამ პირიქით. აი, როგორც იყო პიკეი, მაგალითად, პიკეი იყო კომედიური ჟანრის ფილმი, მაგრამ უდიდესი აზრი თანამედროვეობის პრობლემები იდო ამ ფილმში და იმიტომ დაიმსახურა უდიდესი მოწონება, ვფიქრობ, მაყურებლისგანაც, ვინც ამის შემდეგ იხილა ეს ფილმი და უდიდესი ზოგად საკაცობრიო პრობლემები განვიხილეთ და დაიმსახურა მან უდიდესი მოწონება ეს ქვეყნის არჩევანი ამ ფილმს. ვაკე, მადლობა. თავად როდის underground-ი ხო, ამ ფილმს ესეც. Underground-ი არის 1995 წლის ფილმი და ეს ეხება იუგოსლავიის დაშლას და იუგოსლავიის შემადგენლობაში შემავალი ხალხის ცხოვრებას. მეტად რთული ცხოვრება ჰქონდა ამ ადამიანებს და აი აქ აღწერილი არის მათი ცხოვრებისეული ძალა, ცხოვრების სიყვარული. და ემირ კუსტურიცა სიმბოლურია ისევ, როდესაც მან ოკუპანტთან, ჩვენთვის ოკუპანტთან, რუსეთთან დაიჭირა ურთიერთობა რეჟისორული თვალსაზრისით და რაღაც ფილმის გადაღება გადაწყვიტა საქართველოსთან დაკავშირებით, რომელიც, რა თქმა უნდა, რუსეთის მხრიდან იყო დაქირავებული და ის რუსეთის სასარგებლოდ წარმოაჩენდა ყველაფერს. თუმცა, როგორც რეჟისორი და როგორც თავის საქმის პროფესიონალი და ერთი მე პირადად ძალიან მომწონს. ბალკანელი ფელინსაც კი უწოდებენ მას. კი, ბალკანელი ფელინი არ ნამდვილად, მაგრამ ფელინი კიდე სხვა მოვლენა იყო. კუსტურიცა კიდე სხვა ტიპაჟი არის და მე ამ ადამიანის შემოქმედების განხილვა მინდა არა პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ როგორც მისი პროფესიონალიზმი მინდა წარმოვაჩინო, თუმცა მე არ გავამართლებ, რა თქმა უნდა, ჩვენთან მიმართებაში ნებისმიერ იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, როდესაც ერთი რეალური ფაქტი, როდესაც რუსეთი ოკუპანტია და ამას ყველა ჭკუადყოფელი ადამიანი აღიარებს, მის სასარგებლოდ იმუშაო, ამაში ვერ გავამართლებ ფერანაირად, თუმცა მეორე მხრიდან როდესაც რეჟისორულ თვალსაზრისით მივდგები. მოდი რეჟისორი, როგორც რეჟისორი ესე შევახსენე. ძალიან ძლიერი რეჟისორი არის. მან იცის სინთეზი აი მუსიკის კადრების ვიტალიზმი არის მისი მიმდინარეობა, აი ვიტალიზმს უწოდებენ იმას, რასაც აკეთებს ემირ კუსტურიცა. მისი პერსონაჟები არიან სიცოცხლით ახსავსე და რაღაც არაორდინალური ტიპები. დავარცხნილი ტიპები არ არიან პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით არიან. დავარცხნილი ტიპები ზალთავად. ყოველ დღე ცხოვრებაში მითხარი. არა. არა. არა, მე უფრო ბუნებრივი ემოციური, ხო? სიცოცხლით ახსავსე, ემოციური და ნაკლებად კომპლექსის მქონე ადამიანები უფრო მიზიდავს და ალბათ ბუნებრივად განვიზიდები ამ ადამიანებისგან და ვინც ნაკლებად იტანჯება საკუთარ კომპლექსებიდან, ალბათ უფრო მეტი ურთიერთობა ამ ადამიანებთან მაქვს და ნამდვილი ბედნიერება. მეც ვივსები ამ ადამიანებისგან იმ დადებითი ენერგიით. ფილმი არის დავიწყოთ ხო ფილმზე საუბარი. ფილმი იწება მომენტიდან, როდესაც გერმანელები, ნაცისტური გერმანია ბომბავს იუგოსლავიას და აქ არის ერთი ქალაქი წარმოჩენილი, სადაც არის ზოოპარკი და ზოოპარკის მომსახურე პერსონალი არის აქ წარმოჩენილი, მარკოს ძმა, რომელიც არ არის სრულგონებაზე, ასე რომ ვთქვათ, მარტივად და ამ ცხოველებით არსებობს ის, თუმცა იქ კარგად ჩანს ცხოველები, რომლებიც გალიების მიღმა დარჩებიან და ისინი იღწვიან, რომ საკუთარი თავი წარმოაჩინონ გალიების გარეშე და იქ არის ერთი მომენტი, როდესაც ვეფხვი და ბატი ერთმანეთს ეომებიან. დაჭრილია ვეფხვი, დაჭრილია ბატიც, მაგრამ ვოლიერის გარეშე ისინი მაინც სილომენო ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და აქ კიდე არის ძლიერი და თქვა ნაკლებად ძლიერი ადამიანების ქვეყნების დაპირისპირების სიმბოლიკა ჩადებული ამაში და თვითონ ემირ კუსტურიცა გამოირჩევა ამ სიმბოლიკით და
კარგადაც გამოსდის, ხო? კარგადაც გამოსდის ეს ყველაფერი, აქ წარმოჩენილი არის 1941 წლის მოვლენები, როდესაც იუგოსლავიას თავს დაესხა ნაცისტური გერმანია და იმ ადამიანებმა, ვინც ფილმის პერსონაჟები არიან, გადაინაცვლეს მიწის ქვეშეთში. ისინი აწარმოებენ იარაღს. და მეგობრები მარკო და შავი. ოღრაში, ხო? მარკო. პეტარი, რომლის 17 სახელიც არის შავი. ისინი უკანონოდ ეწევიან იარაღის გაყიდვას და იარაღთან დაკავშირებულ ყველა საკითხებს. აგوارებენ და საბოლოო ჯამში ხელისუფლებაშიც მოვა მარკო, რომელიც ბროსტიტოს მარჯვენა ხელი ხდება და თვითონ ქვეყნის ხელმძღვანელი ეუბნება მას, რომ იმუშაონ ამ რეჟიმში და გააგრძელონ ის საქმიანობა, რასაც აკეთებენ ამ ხნის განმავლობაში და მიწის ქვეშეთში მიმდინარეობს ყველაფერი აბსოლუტურად. მათთვის, მათი ცხოვრება მიწის ქვეშეთში ქორწილებია იქ, დაბადების დღეები, ტანკი წავთ, ყველაფერი, აი ეს არის ფანტასმაგორია, ბევრი, ეს არის ფანტასტიკას არ უწოდებენ ამას კრიტიკოსები, ფანტასმაგორია, რომელიც ყველაფერს მოიცავს აბსოლუტურად. ფანტასტიკე. რამდენად თამბეჭდავია ეს ფილმი თქვენთვის, აი ჯამში ყველა ნიუანსით და დეტალებით. თუ აი ამ ჟანრის ფილმები მოსწონს ადამიანებს და ოდნავ არაორდინალურად აზროვნებენ და არ არიან რაღაც სტერეოტიპებში და ჩარჩოებში მოქცეული, ვფიქრობ, რომ უნდა მოეწონოთ ყველას და ბევრი კინო პრემიის გამარჯვებული გახდა ეს ფილმი. ძალიან ბევრი ფილმი, ძალიან ბევრი პრიზი მიიღო ამ ფილმმა და არ ვარ ალბათ გამონაკლისი, რომელსაც მოსწონს, ეს ჩემ მეგობრებსაც ძალიან მოსწონთ ეს ფილმი და მათი რჩევაც გავითვალისწინე, მათაც ვკითხე რომელი ფილმი აგვერჩია და ხმათა უმრავლესობამ გადაწყვიტა, ხო? ანდერგრაუნდი მირჩია ხმათა უმრავლესობით. თავად ფილმი როდის იხილავს? დაახლოებით ეს ფილმი ვიხილე 2003 წელს. ფილმის რეკომენდაციით, თავად ესე შემთხვევით. არა, შემთხვევით ვიხილე და ამ ფილმის შემდეგ ჩავუღრმავდი ემირ კოსტურიცას შემოქმედებას. ამ რეჟისორის ფილმები და ეს ფილმი, რომელზეც საუბრობთ, არის აბსოლუტურად ცხოვრებისეული ფაქტები. ცხოვრებისეული, რაც შეიძლება ყოველდღიურად გადახდეს ადამიანს და ეს ადამიანები არიან ბოშური წარმოშობის ბოშები, არეული რასის წარმომადგენლები არიან. არ არიან დალაგებული, დამშვიდებული, დავარცხნილი ხალხი და ამიტომ ხალხი დღის ფრაზაა სხვა. დავარცხნილი ხალხი. არ არიან ესე ორდინალური პიროვნები, ეწევიან ისეთ ცხოვრებას, რომელიც მომთაბარე დაუდგრომელი ცხოვრების წესის მიხედვით ცხოვრობენ და ამიტომაც არის ჩემთვის საინტერესო ეს ფილმი. თუმცა აქვს მას ფილმი არიზონა ოცნება, რომელიც კიდევ უფრო განსხვავებულია და ისეთ სიტუაციაში ხდება მოქმედება, რომ შედარებით დავარცხლ სიტუაციასთან გვაქვს საქმე, მაგრამ და მოდი ახლა დავარცხლ მარკოზე ვისაუბროთ, ხო? ვინ არის მარკო და პეტარი არიან ისევ არაორდინალური ტიპაჟები, რომლებიც იმ ქალაქში სადაც ცხოვრობენ, ისევ არაორდინალურად იქცევიან. მაგალითად, პეტარს ყავს შეყვარებული, რომელიც არის მსახიობი, თეატრის მსახიობი და თეატრის სპექტაკლის მსვლელობისას მარკო და პეტარი მივლიან თეატრში და პირდაპირ სცენაზე შევა პეტარი. თან წინ, ხო? მაყურებლის წინ, მაყურებელი ვერაფერს ვერ ხვდება, დიდი თოკით მოიბამს თავის შეყვარებულ ზურგზე. ესეც კიდე განსაკუთრებული სცენა არის და ზურგით გაიტაცებს სცენიდან. თუმცა იქამდე გერმანელების ხელმძღვანელ, სამხედრო ხელმძღვანელ სცენიდან პირდაპირ მოკლავს. ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცა, ყველა გაოგნებული დარჩება და ვერც კი წარმოიდგენენ როგორ და რა უნდა განახორციელონ. მაგრამ ზოგადად ადამიანი, აი მარკო ისე მოქმედებს ჩოვლებრივად, ალბათ ცხოვრებაში ვერავინ ვერ წარმოიდგენს, რომ ისე იმოქმედო. როდესაც ლოჟაში მოუჯდება ხანდაზმულ ქალბატონს
და რაღაცებზე ვიღაცას კალთაში ჩაუჯდება მე მამაკაც რომელიც მას თან ახლავს უჩვეულო ქმედებები თან არის. თან რეკორდს თავად ეს პერსონაჟი სხვა. ო პერსონაჟი და მისი ქმედება შეიძლება ნაკლებად მომწონდეს, მაგრამ რეჟისორმა საიდან უნდა მოიფიქროს ეს ყველაფერი და ეს უჩვეულო ქმედებები აი ამ ადამიანების ეს არის ჩემთვის გასაკვირი და ამას ვაკვირდები. თორ იქ რაც ხდება ახლა ნაკლებად არის ყველაფერი მოსაწონი და რეალობასაც ნაკლებად შეესაბამება. მარკო და პეტარი აგრძელებენ მოღვაწეობას უკვე გერმანელები დაედევნებიან მათ და დაიჭერენ კიდევაც პეტარს და გამოამწყდებენ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, მაგრამ მარკო მას გადაარჩენს. მარკო მას გადაარჩენს და აქ არის ერთი საინტერესო მომენტი, ისინი ისე მიწისქვეშეთიდან იპარებიან და პეტარი გადაწყვეტს, რომ ხუთით, როდესაც გაიტაცებს მარკო ფსიქიატრიული საავადმყოფოდან, გადაწყვეტს, რომ ამ ხუთში, დიდ ხუთში არის განთავსებული პეტარი, ჰქონდეს მას ხუმბარა, იმ შემთხვევაში თუ გერმანელები მას დაიჭერნო, თავი აიფეთქოს, მაგრამ მოძრება თავი ამ ხუმბარას და თვითონ აფეთქდება. თვითონურად აფეთქდება აი ამ ხუთში და ესეც ალბათ მათ გმირულ საქციელზე, ზოგადად ბოშების და იუგოსლაველების გმირულ საქციელზე მიგვანიშნებს, რომ არ უნდა მათ ტყვედ ჩაბარდნენ და უნდა იყვნენ თავისუფლები. ფილმი იმშპონზრა საკმაოდ მოცულობითია, ხო? 3 საათიანი ფილმია ფაქტიურად. მოდი მითხარი, ანუ როგორ ფიქრობ მაყურებელი, ვისაც ჯერ არ უნახავს, ანუ ახო არსებობა ადამიანთა კატეგორია, ვისაც არ იზიდავს ეს მოცულობითი ფილმები. როგორ ფიქრობ, რამდენად შეიტყუებს, ну, თითოეული ეპიზოდი მას და დარჩება? ო, არსებობენ ალბათ ადამიანები, რომელთაც საერთოდ არ უნახავს, ალბათ ახალგაზრდა თაობას, ემირ კოსტურიცას ფილმებს საერთოდ არ უნახავს, თუმცა დღეს მომავალი თაობა არის მიდრეკილი იქეთკენ, რომ იყვნენ არაორდინალურები, უჩვეულო ადამიანები და არ უყურონ იმ ფილმებს, რომელსაც ყველა უყურებს. და იყვნენ გამორჩეულები და ამ ხრივ ფიქრობთ, რომ ემირ კოსტურიცა მისცემს მათ საკუთარი ეგოს დაკმაყოფილების საშუალებას და უყურონ მათ ამ ფილმს. რაღაც არის ემირ კოსტურიცასთვის დამახასიათებელი სკაბრეზული სცენები, თუმცა არც ისეთი არ არის ახლა, რომ ფაქტ 15 წლის და 18 წლის ადამიანებმა ამას ვერ უყურონ. ამასაც ალბათ ზომიერად თავისი ხიბლი აქვს და იმ რეალობას წარმოაჩენს, რომელშიც აი ამ ფილმს იღებენ და ამ ფილმში არის თვითონ ფილმის გადაღება. აჰა. როდესაც მიწისქვეშეთიდან, რომელშიც ესენი ცხოვრობენ, პეტარს ვერ წარმოუდგენია მიწის ზევით რა ხდება. და როდესაც ამოვლიან მიწის ზემოთ ის და მისი შვილი, რომელიც 20 წელი არ ყოფილა მიწის ზემოთ და მიწისქვეშეთში დაიბადა და მიწისქვეშეთში ცხოვრობს, ამოიყვანს ზემოთ და გაოცებული უყურებს ყველაფერს. პეტარს გონია, რომ ისევ გრძელდება ომი, 60-იანი წლები არის და როდესაც შეხედავენ, რომ აი ამ ადამიანებზე, პეტარზე და მარკოზე უკვე იღებენ ფილმებს. მათ ძეგლი დაუდგეს, ბროს ტიტომ დაუდგა ძეგლი, რომლის თავრობასაც მარკო და პეტარი უკანონო იარაღით ამარაგებდნენ. და ანუ ესენი გმირები გახდნენ. ფაქტიურად ცისფერმთების იმიტაციაა. ზაუმიხთები ხო რას გოლეს. თავის მოტობურთით ისეთი ხმები შემოდის. შემთხვევითი არ არის ხო? ჩვენ ისეთ რეჟიმში ვმუშაობთ. შემთხვევითი არ არის ჩვენი ფილმები ყო არასოდეს. ერთ-ორი მარკ შეიდერი შეიძლება კიდევ გჭირდეს ამ სიტუაციაში. მუსიკალურებს გორან ბრეგოვიჩი. გორან ბრეგოვიჩი ხო? 17-ში ჩვენ ისეს ორი რამ ერთმანეთს. ფილმი და ის მუსიკა, რომელსაც როდესაც ვეცნობოდი ინფორმაციას გორან ბრეგოვიჩის და ემირ კოსტურიცას ურთიერთობის შესახებ, ეს ფილმი აღმოჩნდა უკანასკნელი მათი კარიერული ურთიერთობის განმავლობაში, აი ბოლო ამბობს. რატო ბოლო მაინც როგორ ფიქრობთ? ემირ კოსტურიცას თვითონ აქვს მუსიკალური ბენდი No Smoking Orchestra. და უკვე აი ამათ მუსიკას იყენებს ფაქტიურად თითქმის მსგავსი შემოქმედება აქვს მათ, ეს იუგოსლავური ხანგები ასე მოწოდებ მე მათ. თუმცა ალბათ გორან ბრეგოვიჩი გახდა თავისთავად მაპროვოცირებელი აი ამ ყველაფრისა. გორან ბრეგოვიჩი
გენიოსია თავის საქმეში, ვისაც მოსწონს ასეთი სტილის მუსიკა და ბევრი ადამიანი არის, მე მგონი საქართველოში ციხო. ხო, ფოტოშორის მქონდა ბედნიერება თავად დავსწრებოდი. ჩამოსული და ცირის კი დასწამეს, იქვე უცებად უნდა აღნიშნო, რომ მთელი თავისი ლაივი, ესე ვთქვა, ეგრეთ წოდებული ფონოგრამით შემოგვაპარა და ამას ორიენტი აჟიოტაჟიც კი მოყვა მახსოვს, მაგრამ ჯამში საინტერესო ემოციები იყო კონცერტზე. ესწრებოდით, ალბათ გამოიტანდით თქვენ დასკვნას, არ მგონია, არ მგონია რომ თუმცა ძალიან დიდი გამხმარება მოყვა კონცერტში. არ მგონი, ვერ ვიტყვი, ვერ დავდებ თავს, მაგრამ არ მგონია რომ გორან ბრეგოვიჩი საკუთარი მუსიკოსებით აქ ჩამოსულიყო იმისთვის რომ ფონოგრამა მოგესმინა. ფონოგრამა მოგესმინა და ამის დათკობის საშუალება არ მისცემოდა ქართველ მაყურებელს. არ ვიცი, ვერ გეტყვით. ძალიან საინტერესო იყო ყველა ვარიანტი. დარწმუნებული ვარ ასე. ფოტოშოპი სექტემბერში უნდა იყოს კიდე საქართველოს ასე რომ დიახ, თუ გექნება სურვილი ამაყურებელსაც, აუცილებლად შეუძლია მოსმინონ და იხილონ შტაბეჭაბის დაწყება. აი ამ მუსიკების მოსმენისას, მისი მუსიკის მოსმენისას თვალწინ წარმოვიდგება მისი ფილმები. მემირ კუსტურიცას ფილმები. ფაქტიურად, როდესაც ამ დონის შემხებლობა აქვს კომპოზიტორს ფილმთან, ისინი გვევლინებიან ორივე რეჟისორებად. ჩვენეულად რომ განსაზღვროთ ეს, მათი განცალკევება გორან ბრეგოვიჩი და ემირ კუსტურიცა რომ განვაცალკეოთ, ალბათ ჩემთვის წარმოუდგენელი სიამის ტყუპები, რომელთაც ვერ გავაცალკევებთ. ნამდვილად ემირ კუსტურიცას ფილმზე როცა ვსაუბრობ, ვერ წარმოვიდგენია გორან ბრეგოვიჩის მუსიკის გარეშე. თუმცა No Smoking Orchestra, რომელიც თვითონ უკრავს და მოღვაწეობს ემირ კუსტურიცა, ისიც მსგავს ჟანრის და ერთი სტილის მუსიკას. მაგრამ ბრეგოვიჩი მაინც ბრეგოვიჩია, ხო? ჯერდება ამ შემთხვევაში. მოდი ფილმზე საუბარი გადავაგრძელოთ, ხო? შენი საყვარელი ეპიზოდები და ფილმის მთავარი გზავნილები. როგორ ფიქრობ? აქ საუბარი ამ ფილმში იუგოსლაველების, მაშინ როდესაც რამდენიმე სახელმწიფო შედიოდა იუგოსლავიაში, მათი დამოუკიდებლობის სადმე წყურვილი, მათი ტემპერამენტი, აი ამ ადამიანების და აი ამ ფილმის ბოლოს სცენაში, რომელიც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის და დამამახსოვრებელი, როდესაც ხმელეთის ნაწილი, რომელიც დინარეში არის შეჭრილი, მოსწდება ხმელეთს და კუნძულივით წაიღებს მას დინარე. არ ვიცი ეს როგორ გააკეთა ტექნიკური თვალსაზრისით და რანაირად გაკეთდა ეს, მაგრამ ბოსნია ჰერცეგოვინის რუკის მოხაზულობა აქვს აი ამ ხმელეთის ნაჭერს და ფაქტიურად მათი დამოუკიდებლობა იქნა წარმოჩენილი სიმბოლურად აი ამ ხმელეთის ნაწილით და აქ ფიგურირებს ქრისტეს გადატრიალებული ქანდაკება, რომელიც მიგვანიშნებს და სიმბოლურად ემირ კუსტურიცამ აღნიშნა, როცა ძმათამკვლელი ომი და ზოგადად ისეთი სიტუაცია იყო იუგოსლავიის ტერიტორიაზე, რომ ღმერთმა დატოვა იუგოსლავია. ეს იყო მისი ძირითადი გზავნილი აი ამ კონკრეტულ ეპიზოდში. ეს ფილმი იყოფა სამ ნაწილად. პირველი მეორე მსოფლიო ომის ნაწილს მოიცავს პირველი ნაწილი, მეორე უკვე 60-იანი წლები და შემდეგ უკვე 92-93 წელი, როდესაც იუგოსლავია იშლება და სხვა სახელმწიფოები ჩამოყალიბდა იუგოსლავიისგან. დაიყო ეს სახელმწიფო და ისევე როგორც ჩვენი ქვეყნის მიმართებით რო ვისაუბროთ, რუსეთის უარყოფითი ჩარევა ამ სახელმწიფოში ნათელი იყო და მათი გავლენა და როდესაც 1990-იანი წლების დასაწყისში ყველა მოიპოვა უკვე ნელა და მოუკიდებლობა მათ შორის ჩვენც, რა თქმა უნდა იუგოსლავიაც გათავისუფდა რუსეთის მარწუხებისგან და მათ მოიპოვეს თავისუფლება და ეს წარმოაჩინა ემირ კუსტურიცამ ნათლად აი ამ ფილმში. თუმცა მაინც ადამიანურ ურთიერთობებს უსვამს ის ხაზს და ადამიანების ურთიერთობების აბსურდულობას უსმევს ის ხაზს ხშირად და იმიტომ არის დასაფასებელი, როდესაც
ამ ადამიანის ფილმში ვერ ვიხილავთ ვერც ერთ სპეცეფექტს, ის არის აბსოლუტურად ცხოვრებისეული მომენტები. და ფავორიტიც არის ხო ფილმები, სადაც სპეცეფექტები ნაკლებად არის. რა თქმა უნდა, რეჟისორის დამსახურებაც ეს არის, თორე ისე კი ლამაზად ჩასმული სპეცეფექტი კარგია და ამასაც თავისი დატვირთვა აქვს, მაგრამ კინო, ფილმები, რასაც ემსახურება, მაინც ადამიანის გრძნობის ნათლად გადმოტანა არის ეკრანზე, რომ ჩვენ დაგვანახოს რა და როგორ არის, ვინ რომელ სიტუაციაში როგორ მოიქცეოდა და ფილმი არის რეალურად ჩვენი მასწავლებელი. ვირტუალური მასწავლებელი. ნამდვილად მეტეს კარგი ფილმი, ხო? თუ ცოტი ფილმი არ არსებობს, ალბათ როგორ ფიქრობ? ო, ფიქრობ, აი მეც რო გადავიღო ფილმი და თქვენ რო გადაიღოთ ფილმი, ან ერთად რო გადავიღოთ ფილმი. როცა არანაირი გამოცდილება არ გქოქს, ხო? ხო. ჩვენ ხომ მთელი სული და გული გვინდა ჩავდოთ აი ამ ფილმში. ფილმი ვერც ერთი ვერ იქნება ცუდი, მე ეს მგონია. იმიტომ რომ რეჟისორი როდესაც იღებს ფილმს და მსახიობი როდესაც ფილმში მონაწილეობს, მათ რა აქვს ჩანაფიქრი? რომ საუკეთესო ფილმი გადაიღონ და საუკეთესო რამ გააკეთონ, ერთ მაგალითს მოგიყვანთ, ცნობილი ზესტაფონელი რეჟისორი ბატონი ერმალო მაღრაძე მუშაობს და საკუთარ შემოქმედებას ამდიდრებს. თუმცა ბევრი ადამიანი არის, ვისაც არ მოსწონს ეს ფილმი. თავად რამდენად მოგწონს? ზოგიერთ ნამუშევარს ვაფასებთ. ზოგიერთ ნამუშევარს, ну, არის რაღაც გამორჩეული ფილმები მათ მის შემოქმედებაში და არის პრიმიტივიზმი. აი ასე დავარქვი მე, როგორც ნიკო ფიროსმანი მოხაზავდა. დიახ. მოკლედ და პირდაპირ წარმოაჩინა. ერმალო მაღრაძის ფილმებში კარგად არის წარმოშენილი ეს პრიმიტივიზმი. როგორ შეიძლება რაღაც აი ეს ერთი სცენარი რაღაც ბანკს ქურდავენ ამერიკაში და დააჭერს და დამთავრდა. მეტად ამხდება ხო დააჭერ. კომპიუტერი გაიჭირება ალბათ ხო? ვერ გეტყვით რა ხდება. თუმცა შეიძლება რომელიმე ანგარიშიდან გადმორიცხოთ რამდენიმე მილიონი. ვეჭობ და სორულიც არ მაქვს ხუსი ანგარიშიდან თანხები მივისაკუთრო. რა თქმა უნდა, ასეც უნდა იყოს. ფილმის მთავარი ღირებულებები შესახებაც ვისაუბროთ. სიცოცხლის სიყვარული. იხილონ ადამიანი, ანუ რა შთაბეჭდილებას აღძრავს ერთი შეხედვით, როგორ ფიქრობ ადამიანებში ეს ფილმი? სიცოცხლის სიყვარული არის წარმოჩენილი ამ ფილმში, მეგობრობა. რეალობიდან მოწყვეტის საშიშროება ადამიანების მიუხედავად იმისა, რომ აქ ტექნიკური პროგრესი ნაკლებად ჩანს და აი იმ მართველი ელიტის მიერ ნაკლებად განათლებული საზოგადოების მიწისქვეშეთში ყოფნა. მათ დაიქვემდებარეს ეს ადამიანები და ამყოფეს მიწისქვეშეთში. მათ ფაქტიურად 1941 წლის შემდეგ არც უხილავთ იქ მზის სხივი. აქ საუბარია მენტალურ მიწისქვეშეთში, მიწისქვეშეთში არის საუბარი, როდესაც შენ უხილავი ჭერი გზღუდავს იმაში, რომ რაღაცა შეეწინააღმდეგო, ვინც უფრო მეტად განათლებულად, ან უფრო მეტად ძლიერად წარმოაჩენს შენზე თავს. და ფილმის ძირითადი მოტივი არის თავისუფლებისადმი სიყვარული. ნებისმიერ სიტუაციაში, სადაც არ უნდა იყოს თავისუფლების წყურვილი და თავისუფლების სიყვარული, უნდა გამოძრავებდეს ყველა შემთხვევაში და აი ამ ფილმში მეგობრობის სცენასთან დაკავშირებით კიდე ვისადმი იყოს ცხოვრება და ვინ რა სიტუაციაში აღმოჩნდება, არავინ არ იცის და ბოლო ერთ-ერთი ბოლო კადრი არის, როდესაც უმდიდრესი მარკო და მისი მეუღლე ნატალი გერმანელებისგან გადარჩენილები თავის დროს და ბევრ ჭირვარამის გავლის შემდეგ აი ამ ადამიანებს დახოცავს მისი მეგობრის პეტარის ჯარისკაცები, რომლებიც იუგოსლავიის დამოუკიდებლობისთვის და იქ შინაომებში იბრძოდნენ და ასე შემდეგ და თვითონ პეტარი გასცემს მარკოს და მისი მეუღლის დახვრეტის ნებართვას, ბრძანებას. მარკო არის უკვე ავად ზის სავარძელში და მისი მეუღლე ნატალი მოაკითხავს მას
აი ამ არეულობაში და როდესაც ჯარისკაცები შეხედავენ მათ, იტყვიან, რომ აი ვინ არიან ესენი, რა უქნათ და გადასცემენ მათ უფროს პეტარს სიტყვას, რა უნდა გააკეთონ მათ. ისე იტყვის, რომ დაუხრიტოთ. და ამ 5 წუთის შემდეგ მოვა იმ ადგილას, სადაც ბენზინს გადაასხამენ ამ ადამიანებს და დახოცავენ და იცნობს თავის უსაყვარლეს მეგობრებს, როგორ დახოცა ის თავისი ბრძანები და ძალიან ძიმე სცენა არის. თუმცა ამ ფილმის ფანტასმაგორია იმაში მდგომარეობს, რომ ყველა ადამიანი, ვინც იხოცებიან, ცოცხლებიან, ყველანი ერთად ქეიფობენ და ბოლო მომენტი არის, რომ ვინც ამ ფილმის დასაწყისში მთლიანად ყოფილა, გამოუვლია ამ ფილმში და გაუვლია და გამოუვლია, როგორც ადგენძელოში იტყვიან ხოლმე, ყველა იკრიბება აი იმ კუნძულზე, ერთი დიდი სუფრის ირგვლივ, ყველა ცეკვავს, ორკესტრი უკრავს და მხიარულობენ. სიცოცხლე არ სრულდება, ხო? რა თქმა უნდა, სიცოცხლე არ სრულდება, იქ ყველა პერსონაჟი მხიარულობს და აქ არის წარმოჩენილი ის გრძნობა, როდესაც ცოცხალი ხარ, მაგრამ შეიძლება არ იყო ცოცხალი. უკვე დაარი ხარ, მაგრამ მაინც ცოცხალი იყო. ანუ ფანტასმაგორია და ემირ კოსტურიცას გენიალობა იმაში მდგომარეობს, რომ სად ხარ და როგორ ხარ, ეს შენ თვითონ უნდა განსაზღვრო. მიწის ქვეშეთში ხარ, ცოცხალი ხარ, შეიძლება რეალურად ცოცხალი ხარ, მაგრამ როგორ ფიქრობ ჩვენ? ფიქრობ, რომ ცოცხლები ვართ, მაგრამ მაინც კარგად ვართ, ძიმე ყოფაში ვართ, მაგრამ ჩვენივე მონდომებით, ყველა ადამიანის მონდომებით უნდა მივახციოთ იმას, რომ გამოფხიზლდეთ. გამოფხიზლება ჩვენი წინა ფილმის სათაური უნდა გავიხსენოთ, რომელიც განვიხილეთ და უნდა გამოფხიზლდეთ და ყველამ უნდა მოუხმოს საკუთარ თავს, აბსოლუტურად ყველამ თავის გონებაში უნდა ჩაიხედოს და უნდა თქვას, ეს ქვეყანა არის ჩვენი, ყველამ ერთად უნდა მოვუაროთ. უნდა დასრულდეს დაპირისპირება გუშინ, რაც მოხდა. ამაზე საუბარი ზედმეტია. უბრალოდ სიტყვიერი კამათიც კი ისეთ სიტუაციაში ვარ ჩვენ, არ არის ჩვენთვის სასარგებლო. ყველამ ერთად უნდა დაიკაპიწოს ნამდვილად ხელები, კარგი გამოთქმა ეს და უნდა იბრძოლოს ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და ჩვენ ეს შეგვიძლია. არის საქართველოში ის ადამიანები, ის ახალგაზრდები არიან თუ ხანში შესულები, ყველას შეუძლია ამის გაკეთება. ყველას, ბავშვებიდან დაწყებული, ღრმად მოხუცებულებამდე დამთავრებული, ყველამ ერთად უნდა მოვინდომოთ. არ უნდა ვესროლოთ ერთმანეთს ნამდვილად. ვერ გავამართლებ ერთ ერთ ადამიანს, ვინც ერთმანეთს ესვეს, რაც არ უნდა მოხდეს. ძალიან კარგი გზავნილით ვასრულებთ გონი დღევანდელ ეთერს. მინდოდა უფრო მეტი პოზიტივი ქონოდა, უფრო მეტი პოზიტივი ქონოდა, შეიძლება ოპტიმისტური განწყობა გვაქვს მაინც, მაგრამ ჩვენ რეალობას ვერ გავერცხებთ. რეალობა ძალიან მწარია და კიდევ ერთხელ შევახსენოთ მათ, ვისაც გონია, რომ ეს ყველაფერი სიცრუა, რომ რუსეთი ჭეშმარიტად ოკუპანტია. რუსეთი ოკუპანტია, ეს ყველამ უნდა იცოდეს და მე განსაკუთრებულად როგორც ისტორიკოს, აი 1800 წლიდან, 1801 წლიდან უკვე გეორგიევსკის ტრაქტატიდან შესწავლილი მაქვს ყველა ის ფაქტ, ყველა ის დამამცირებელი და ქართველი ხალხის აბუჩად აგდებს ყველა ფაქტი, აბსოლუტურად შეიძლება რაღაც გამომეპარა და კიდევ უფრო მეტი არის, მაგრამ ყველა ის ძირითადი ეტაპი, რაც მაგრამ ვიცით საკმარისია სრულიად. საკმარისზე მეტი არის და ნამდვილად არც იმას ვამბობ, რომ როდესღაც დიალოგი უნდა გაიმართოს, ან რაღაც ურთიერთობა უნდა ჩამოყალიბდეს და რაღაცაში გავერკვეთ, რა უნდა იყოს და რა არა, მაგრამ რუსეთის გაფეტიშება არის გაუმართლებელი ყველანაირად. და ის ადამიანები, ვინც ჩვენ წინააღმდეგ იბრძოდნენ საქართველოში უნებართვოდ, თუ ნებართვის ნებართვით მითუმეტეს ვერ უნდა შემოდიოდნენ და ყველაფერს უნდა დავარქვათ თავის სახელი. არ მეგულება საქართველოში არავინ, ვინც თვლის, რომ გარდა იმ ცირე ნაწილისა, რომ რუსეთი ჩვენი მეგობარია. რუსეთს აქვს თავის იმპერიალისტური დამპყრობლური იდეები ჩვენი ქვეყნის მიმართ. თუმცა ჩვენ თუ ერთად დავდგებით, რუსეთსაც გავუმკლავდებით და სხვა თავარია პრიორიტეტების სწორად დასახვა. ჩვენ
ვიღაცების გამო ნამდვილად ვიღაცა არის ის ადამიანი, ვინც მოიკალათ რაღაც სავარძელში, ქართველებმა ერთმანეთი არ უნდა დაუხოცოთ ნამდვილად. რუსეთი არის ამ წუთისთვის ყოველ შემთხვევაში ჩვენი მტერია. მომავალში რა იქნება, არ ვიცით, მაგრამ ამის აღიარება არავის არ უნდა გაუჭირდეს, რომ რუსეთი არის ჩვენი მტერი, რუსეთი არის ოკუპანტი. ზალ, დაგემშვიდობები. ამ დროისთვის მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ვიმედოვნებ რომ შემდგომი აქციები რომლებიც ანონსდება ჩაივლის მშვიდობიანად და არ იქნება რანაირი დანაკარგი. ბედნიერ დღეს გისურვებ, ბედნიერ უქმეებს და გემშვიდობები პარისკენამდე. ჩვენ ბედნიერ და მშვიდობიან დღეებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად გჭირდება მშვიდობა. მადლობას გადაგიხდი რომ იყავით ჩვენთან ერთად და დაგემშვიდობები მომდევნო პარასკევამდე. საინტერესოა რა ფილმი იქნება შერჩეული და რამდენად აისახება ის მომდევნო პარასკევის რეალობაზე და დაველოდები. იმედი მაქვს, ყველაფერი კარგად იქნება. შესაძლოა ფილმზე იყოს დამოკიდებული, როგორ ფილმსაც ავარჩიოთ, მდგომარეობა ისეა. ალბათ რაღაც წინადგრძნობა მქონდა ნამდვილად და დღესაც ვფიქრობდი ამ საკითხზე, რომ გადავწყვიტეთ, რომ კომედია ყოფილიყო, კომედია მსუბუქი და ისეთი, როგორც მაგალითად ცისფერი მთებია. მაგრამ მესი აზრიდევს ამ ფილმში, ძალიან დიდი აზრიდევს და ალბათ გულმა გვიგრძნო. ალბათ მეც გულმა მიგრძნო, რომ ასეთი დღე დადგებოდა და ძალიან მიმძიმს დღევანდელ დღეს და იმ ადამიანების მდგომარეობაში შევდივარ, ვინც მოიწამლა გუშინ და ვისაც სისხლის დიოდა იმ არარაობების გამო, ვინც მეზობელი სახელმწიფოდან გვესტუმრა. და ვინც ამდენად მესიად გვევლინება ხოლმე ხშირად დროს და სურს საკუთარი აზრები მოახვიროს ქართველებს. მოკლედ, დაგემშვიდობები. კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ. ძირფასო ტელემაყურებლობა გადაცემის სტუმარი გახდა ზალ ხონალიძე. გემშვიდობებით ორშაბათამდე გადაცემა შუადღე ქუთაისში ამის დასრულებულია. 19 საათზე რა თქმა უნდა შევხვდებით გადაცემის დისკურსი. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.